დიასპრასის რედაქციამ პროკურატურასა და თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის უწყებათა შორის კომისიაში სარჩელი შეიტანა. რედაქცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ჟურნალისტის საქმიანობისთვის ხელის შეშლაში ადანაშაულებს. მიმდინარე წლის 19 ივნის ნაციონალური მოძრაობის სამდორის რაიონის წარმომადგენლები რესტორან ლაზურში ამომრჩევლებს ხდებოდნენ. მას შემდეგ, რაც ნაციონალურმა დარბაზი დიასპრასის ჟურნალისტი ეკა ალფაიძე შენიშნეს, შეხვედრა დახურულად გამოცხადდა და მედიის წარმომადგენელი რესტორნიდან ძალის გამოყენებით გაიყვანეს. ვითხარი რატო არ მიშველებ? ხელით რატო მიჯიკებ? აი რატო მიჯიკებ? მიმძანდებით. აინტერესებს რატო არ მიშველებ? იმით რომ არ მიშველებ. ირაობენ და არა კიდეს. როგორც კი გაიგეს ამ შესვენებად რომ მე ვიყავი ჟურნალისტი, აღარ მომწეს მეორე შესვლის უფლება, უკვე შესული ვიყავი. უცბად შემომერწნენ გარს, ჩემთვის უცხოები მამაკაცები მითხრეს რომ მიყვნენ ნაციონალური მოძრაობიდან. კერძოდ სამგორის ოფისიდან და ხელის ქვით გამომაგდეს ჯერ დარბაზიდან, შემდეგ ფოიედანაც. არის შეხვედრები, რომელიც დახურული შეხვედრა. ეს ჩვენი გადასაწყვეტია, ხო? არის დათვი, რომელსაც ჩვენ მეურვებს, მაგალითად, ვატარებთ ღიას და არის შტატები, რომელსაც უკეთეს დახურული.